საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს ეჭვებს უჩენს პროკურატურაში მისი და მოსამართლეების დაბარება, მისთვის გაუგებარია აჩქარება. გიორგი პაპუაშვილს უფრო გონივრულად მიაჩნია, რომ მან შეხვედრები ჯერ მთავრობის ხელმძღვანელებთან გამართოს და საგამოძიებო უწყებასთან ამის შემდეგ ითანამშრომლოს. ეს პროკურატურამ ფაქტურად შტურმი განახორციელა მოსამართლეების სახლებთან და სამსახურის ადგილებთან, უწყებები სასტრაფოდ ჩაბარებულა, ზოგჯერ ერთი საათით ადრე იბარებდნენ, სასტრაფოდ გამოცხადებულიყვნენ, არ გამოცხადების შემთხვევაში სამართლის პასუხობა დაგიკისრება და ასე შემდეგ. ეს კიდევ უფრო მეტ კითხვის ნიშნის ქვეშ ნიშნებს აჩენს იმასთან დაკავშირებით, რამდენად სურვილი არის, რომ ეს საქმე არ მიეფარცხოს, არამედ სასტრაფოდ მიეფარცხოს, არამედ სერიოზულად იქნას გამოძიებული. ამიტომ მე ვკვლავ ველი, რომ იმას შემდგომ, რაც მოხდება პოლიტიკურ ხელმძღვანელობას მიერ, ამგვარი პასუხობის აღება მე შეგვექნება შეხვედრა მთავარ პროკურატურასთან, მთავარ პროკურორთან და იმედი მაქვს, რომ რაღაც შანსი იქნება, რომ რეალური გამოძიება მოხდეს. ყველა საკვებს გამოსავალი კიდევ ერთხელ რაზედაც შევთანხმდით. შევხვდით პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, მოვილაპარაკოთ მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარეს, გამოთქვა სურვილი, რომ შესაძლებელია მანაც თავისი პოზიტიური როლი ითამაშოს ამ პროცესებში. თუ ამოცანაა, რომ კითხვის ნიშნები მეტი დარჩა საზოგადოებაში, ეს ჩიხში შეგვიყვანს და თუ კი ამოცანაა, რომ რეალურად ობიექტური გამოძიება მოხდეს და საკონსულტაციო სამსახურს მიეცეს ნორმალური მუშაობის საშუალება, ეს ფორმატი იქნება ყველაზე იდეალური.